მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის ვიდეო გაკვეთილებს. დღეს ჩვენი გაკვეთილი დაეთმობა ყაიზნახით ქსოვას. გაჩვენებთ, როგორ ხდება ნაქსოვში ყაიზნახით თვლების მომატება და მოკლება. ავკეფოთ ჰაეროვანი ჯაჭვი დაახლოებით 30 თვალი. აი ესე. ესე იგი ამ 30 თვალს ჩვენ გავანაწილებთ ორ ნაწილად, უფრო სწორად სამ ნაწილად. ათათი თვალი. კიდევ მივუმატოთ, ესე იგი 30 თვალი ხომ მოვსვევთ, კიდევ მივუმატოთ 3 თვალი დაახლოებით. ეს იმისათვის, რომ ამაღლდეს თვალი და შემდეგ მოვქსოვოთ ნამატიანი თვალი, ანუ მაღალი თვალი მოვქსოვოთ. აი ესე, ახლა ვაკეთებ ნამატს და ჩავუყრი აი აქ. ისევ ნამატი, ჩავუყრი აქ. ნამატი. ასე მოვქსოვოთ 10 თვალი. აი ნახეთ, მოვქსოვი 10 თვალი. შემდეგ ვაკეთებ ისევ ნამატს და აი ამავე თვალში ჩავუყრი ყაიზნახს და გამოვიტან თვალს და აქვე მოვქსოვ მაღალ თვალს, მაღალ ერთ ნამატიან თვალს. შემდეგ ისევ მოვქსოვ 10 თვალს, აი ამ ნამატიანი თვალის ჩათვლით 1. შემდეგ უნდა მოვიყვანოთ აქედან. აღშეგვიშალოს 1 წამით, ხო, აქედან. ფოსოთ ნამატი. ჩავუყრით აქ. პირველი რიგის ქსოვა ცოტა რთულია, იმიტომ რომ აი აქ არის წვრილი. აი ეს ჰაეროვანი ჯაჭვი და ძნელია, ცოტა მოხერხებელია ხელში დაჯერა ნაქსოვის. ესე იგი, გადავითვალოთ აბა აქედან, აი ამ მომატებული ცვლებიდან 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. რა, უბრალოდ ორი ამოვიღოთ აქ, ორი ძაფი თვალის სიღრმეში ჩავუყაროთ, აი ესე. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა და ნახეთ, ესე იგი, აქ ხომ მოვუმატეთ თვალი. ეხლა გაჩვენებთ, თუ როგორ უნდა მოვუკლოთ. მეათე თვალს გავაკეთეთ ესე ნამატს, ამოვიღებთ აქედან მეათე თვალს და სტოპ, აი აქ გაჩერდებით. შემდეგ ისე რომ აი ამას არ დაასრულებთ, ამ თვალის გამოყვანას არ დაასრულებთ, გააკეთებთ ისევ ნამატს და ჩაუყრით აი აქ შემდეგ თვალში და გამოიყვანთ თვალს, აი ესე. და შემდეგ ნახეთ 1, 2 და 3. აი ამ სამივე თვალში გამოიყვანთ ერთ თვალს. აი ესე. ესე იგი, აქ ხომ მოვუმატეთ?
აქ მოვუკელით. აი ასე ხდება მომატება მოკლება. ნახეთ ახლა ესეთი მომატება მოკლება თვლების საბოლოო ჯამში როგორ ნაქსოვს გვაჩვენებს. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, როგორ ხდება მომატება თვლების და მოკლება. და ასე დავამთავროთ დღევანდელი ვიდეო. ისე კი ჩვეულებრივად გვსოვთ ნამატიან თვალს. და შემდეგ ვაკეთებთ ნამატს და აი აქედან გამოვიტანთ ორ თვალს. ისე ვაკეთებთ. და შემდეგ ვაგრძელებ ქსოვას. გადავითვლი 10 თვალს და მე უნდა გავაკეთო თვალის მოკლება. აი ნახეთ, აი აქ არის. აი აქ არის თვალი მოკლებული. და აქ კიდე ჩამატებული. ხო ხედავთ, ერთი თვალიდან ორია მოყვანილი. გადავითვალოთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 და აი მოვედით აქ თვალის მოკლება სადაც ხდება. ესე იგი გავაკეთებთ ორ არასრულ თვალს, ორ არასრულ ნამატიან თვალს და ერთად გამოვხსოვ სამივეს. აი ეს არის სულ. აი ესეც ასე დავამთავრე ზიგზაგის ორნამენტის ნიმუშის მოქსოვა. ეს ქსოვა გადავიღე, ეს ორნამენტი გადავიღე აი ამ მოდელიდან, აი ამ ბავშვის ბლუზა არის მოქსოვილი აი ამ ორნამენტით. ნახეთ როგორია ამის სქემა, არის აქვე აი სქემა. სქემა არის ძალიან მარტივი. ასე დამგვარად ჩვენი ვიდეო, დღევანდელი ვიდეო მიუახლოვდა დასასრულს. მინდა გისურვოთ წარმატებული ქსოვა, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა. დაიმატეთ შემი არხი და დალაიქეთ ვიდეო. მომავალ შეხვედრამდე.